უფლებადამცველი განმარტავს, რომ დაკავება იყო აბსურდული, რადგან ის ბრალდება, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ნოდარ წიწარიშვილს ედავებოდა, ვერაფრით დადასტურდა. ახალგაზრდა კაცი, რომელიც არის ყოფილი საჯარო მოხელე, საკრებულოსთან იმ დროს დააკავეს, როდესაც მან ქუჩის გამოკითხვაში მიიღო მონაწილეობა. დღეს ნოდარ წიწარიშვილმა სხდომათა დარბაზში თქვა, რომ ის საკუთარ თავს თავად დაიცავდა. დღეს მოусმინეს ორ მოწმე პოლიციელს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ამბობდნენ, რომ წიწარიშვილი არ დაემორჩილა პოლიციას, შესაბამისად უფლებადამცველები და ის აქტივისტები, რომლებიც საკრებულოს მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ და თვალყურს ადევნებდნენ ნოდარ წიწარიშვილის დაკავებას, ამბობენ, რომ ამ მოწმებმა გააჟღერეს სხდომათა დარბაზში არაზუსტი ინფორმაცია. ადამიანმა თქვა, რომ ჩემი თვითმიზანი არ ყოფილა ვინმეს შეურაცხყოფა ამ ბანერითო. გამოხატვის თავისუფლებით სარგებლობდიო, სოლიდარული ვიყავიო, წინა დღეს დაკავებული ჩემი თანამებრძოლებისო და ამიტომ მეკავა იგივე წარწერით ბანერიო. ორი მოწმე დაიკითხა, ახალგაზრდა პოლიციელები, რომლებიც მოსამართლემ თქვა, რომ თქვენ ვიდეოში არ ჩანხართო მის დაკავების დროსო და როგორი ურთიერთობაში იყავითო იმ დღესო, ანუ რა დროს გადაიკვეთეთო ნოდართანო. მათ უთხრეს, რომ ჩვენ დავაკავეთო, მანამდეო სანამ დავაკავებითო მივმართეთო, რომ შეეწყვიტაო ეს კანონდარღვევები ქმედებაო. პირდაპირ მოუყვა ნოდარმა მეკავაო, მოვიდნენდო და დამაკავესო. არავის არაფერი არ უთქვამს, რომ ან შეწყვიტე, ან შეინახე, ან აღკვეთე დანაშაული, ან რაღაცა ეს და არავის არ უთქვამსო და მოსამართლე ამიტომ ჩაეკითხა, რომ ნოდარისგან უკვე იცოდა ეს ფაქტი. და ორივე აირიდნენ დაზეპირებულ ტექსტს, გადაცდა ახლა კითხვიდან გამომდინარე მათ დაზეპირებულ ტექსტს და შესაბამისად აერიათ საუბარი, აღარ იცოდნენ რა ეთქვათ, კი ვეუბნებოდით რომ შეენახა, არა, არ ვეუბნებოდით, არ გითქვამს 5 წუთით ადრე, 10 წუთით ადრე უთხარით. ნოდარ წიწრიშვილი არის შესაძლებელი ადამიანი, რომელსაც თავადობრივ რა ზიაცა ყავს, რომ ჯარიმა იმის გამოყენებას უაპირებდა წინასწარი, სადაც იცოდა განაჩენი, რომ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ცოდნობდა და სახელს დაადებდა, უთხრა რომ არ გამოეყენებინა ჯარიმა, რადგან მაინც არ გადაიხდი და ამიტომ არჩევნა პატიმრობა. ამ შემთხვევაში 6,000 ლარიანი ჯარიმა, რომელიც გამოყენებული იქნა, რა თქმა უნდა, არ ვაპირებ ამის გადახდას, არ ვაპირებ რეჟიმის გამიგრებას და იმ რეჟიმის საფინანსებას, რომელსაც ვერდობ. ეს წარმოდგენილი მოწმეები კადრში, რა კადრებიც არის ბატონი ნოდარის საქმეში, არც კი ჩანს საერთოდ, იმიტომ რომ უშუალოდ ბატონი ნოდარის დაკავებას ახდენს ბატონი გოგა მერმანიშვილი და კიდევ ორი პოლიციელი, რომლებიც არც ჰაბიტუსით და არც სახელგვარით ბუნებრივია არ ემთხვევიან იმ მოწმეებს, რომლებიც დღეს იყვნენ სასამართლო პროცესზე. ცენზურის დაკანონებას აპირებს, როგორც ჩანს, მართველი პარტია, რადგან აქ სამართალდარღვევასთან კავშირი არ აქვს ამ საქმეს. მოსამართლე ზვიად ცეკვავამ ყოფილი საჯარო მოხელე ნოდარ წიწარიშვილი 4 დღიან პატიმრობაში გაუშვა, ჯერჯერობით უცნობია, რომელ იზოლატორში შეასახლებენ მას, როგორც სამოქალაქო აქტივისტები ამბობენ, გვიან ღამით, როდესაც პროცესები მიმდინარეობდა 13 საათის განმავლობაში სასამართლოს დაყოვნების ოთახში იმყოფებოდნენ სამოქალაქო აქტივისტები, ვისი ბედიც გადაწყვეტილი იყო, შესაბამისად არ არის მათი თქმით გამორიცხული ის, რომ წიწარიშვილი ჯერ კიდევ საქალაქო სასამართლოში ჰყავდათ.